2007 წლის ელიტ მოდელ ლუქის გამარჯვებული თამთა შედანია საქართველოში სულ ცოტა ხნის წინ დაბრუნდა. Tamta ჯერ სულ რაღაც 19 წლისაა, თუმცა აზიაში მისი სახელი ბევრმა იცის. Მე თვითონ ჩემი თავით ვარ ძალიან კმაყოფილი, გავხდი ჯორდანოს სახე მთელ აზიაში. სინგაპურში ყოფნის დროს გამქონდა გადაღება კატალოგის წინააღმდეგისთვის, იყო გადაღება ჯეტ სტაილისთვის, სადაც გავხდი ჰუგო ბოსის შემოდგომა კოლექციის კატალოგის მოდელი. ჩემთვის პირველ რიგში დგას კარიერა ამ მომენტისთვის და არა პირადი ცხოვრება, ალბათ მომავალში ჩაანაცვლება პირადი ცხოვრება კარიერას. Arts meti da arts naklebi Giordano's saxe, Hugo Boss's shemodgoma zamtris kolektsiis saxe da foto jurnalis garekanze. Es is zarmatebebia, rasats tamtam 11 tvis ganmavlobashi miagtsia. Tamtam ganvlo qvela etapi absoluturat, rogorc regionaluri turi gaiara, shemdeg sakartvelos finali gaiara, saertshoriso konkursi gaiara. Super pikro, mi sakartvelo gaxtebi. არ ვიცი, დარწმუნებით ვერ ვიტყვი. Მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ დღეისათვის თამთა არის ყველაზე ცნობილი, წარმატებული ქართველი მოდელი და წლევანდელი გამარჯვებული. სოფო შერგელაშვილი ემზადება სინგაპურში წასასვლელად და მასაც რამოდენიმე მოწვევები აქვს. ერთკვირიანი შესონების შემდეგ ქართველი მოდელი კორეაში მიემგზავრება. თამთა ის შემთხვევაა, როდესაც წარმატებაში დარწმუნებული ხარ ელიტ მოდელ ლუქში გამარჯვების შემდეგ ის წინსვლას აგრძელებს.